კრიტიკული და მწვავე გზავნილები ბრიუსელიდან, ევროპარლამენტარები ახლა უკვე მაღალი ტრიბუნიდან პირდაპირ ახსენებენ ახალ არჩევნებს და მიუთითებენ პოლიტპატიმრების გათავისუფლებაზე. ამასთან ღიად ამბობენ, რომ პასუხისმგებლობა ორივე მხარეს ეკისრება და პროგრესი აუცილებელია წინააღმდეგ შემთხვევაში, დემოკრატია რისკის ქვეშა, დაღმასვლა კი უკვე სახეზეა. Санам Шарл Мишелис წარმომადგენელი ქვეყანაში ჩამოვა და санам Ირაკლი ღარიბაშვილი ბრიუსელში ჩავა. Რა შეფასებები მოყვა მორიგ მწვავე გზავნილებს დასავლელი პარტნიორების მხრიდან? Кэти Хидишели განაგრძობს ახლა ამაზე საუბარს პირდაპირ ეთერში. Кэти, გისმენთ. Саубарс давицкоб мртвели партии წარმომადგენელთა შეფასებებით იქიდან გამომდინარე რომ ქართული ოცნების მხრიდან მოვისმინეთ საკმაოდ საინტერესო განმარტებები იმის მიუხედავად რომ პოლიტიკურ დებატებში მონაწილეობას იღებდა თითქმის ყველა პოლიტიკური ჯგუფი ქართული ოცნების წარმომადგენლები ამტკიცებენ რომ ეს არის ცალკეული ევროპარლამენტარების შეფასებები და ეს ხშირ შემთხვევაში არის სუბიექტური და მათ არ აქვთ ობიექტური ინფორმაცია ქვეყანაში არსებულ პოლიტიკურ ვითარებასთან დაკავშირებით როგორც აღმოჩნდა მართველი პარტიის გაღიზიანება განსაკუთრებით დებატების იმ ნაწილმა გამოიწვია, სადაც ნახსენები იყო ბიძინა ივანიშვილი, მართველი პარტიის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ეს არის ღია კარის მტრევა, იქიდან გამომდინარე, რომ ადგილი არ აქვს ჩრდილოვან მართველობას, ვინაიდან ოლიგარქი უკვე დიდი ხანია ჩამოშორდა ქართულ პოლიტიკურ რეალობას. Салкеули, Европарламентарების გამონათქვამებზე კიდევ ერთხელ ვიზახი, რომ ჩვენ არ ვიქნებით ობიექტურები, რომ მკაფი ოპოზიცია დააფიქსიროთ, როგორც მომხრეებზე, ასევე მოწინააღმდეგებზე, თქვენ ნახეთ ეს დებატები სწორედ ამის ისახავს მიზნად, რომ საბოლოოდ გადაწყვეტილება მიიღოს ევროპარლამენტმა, ეს რეზოლუციის სახით იქნება თუ სხვაგვარად. ამიტომ დაველოდოთ, შეიძლება რომ იყოს სუბიექტური, დიახ, ან ინფორმაციის ნაკლებობანებასთან კონდეს საქმე. Ратом არ შეიძლება. Ამიტომ მაგას გეუბნებით, რომ როდესაც საუბრობ ცალკეულზე, ცალკეული სწორედ ამას გულისხმობს და თქვენ თუ ამ დებატების მიმდინარეობას სრულყოფილად მიადევნებ თვალს და მოусმენ, იქ ნამდვილად ნახავთ, რომ ნამდვილად ცალკეული დეპუტატებზე არის საუბარი, კანონმდებლებზე არის საუბარი. ერთ შემთხვევაში საუბარია იმაზე, რომ კონკრეტულად მე მგონია, რომ ცოტა ღია კარის მტრევას გავს, როდესაც ბატონი ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში მონაწილეობაზე არის საუბარი და მის შეწყვეტის მიზანს შეწონილობაზე და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არავითარი მიზეზი არ არსებობს ამგვარი მოწოდებისთვის საზოგადოდ. რაც შეეხება მეორე შემთხვევაში, აი აქ კი ნამდვილად საფუძვლიანია მოწოდება, რომ ბატონმა სააკაშვილმა უნდა შეწყვიტოს საქართველოს პოლიტიკაში ჩარევა, ვინაიდან ეს ფორმალურ სამართლებრივ ჩვენი ქვეყნის, სუვერენული ქვეყნის სამართლით არის დაუშვებელი და მიუღებელი რამე. Რაც შეეხება ოპოზიციას პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებისთვის, გუშინდელი პოლიტიკური დებატები დასტურია იმისა, რომ საერთაშორისო პარტნიორები კარგად იცნობენ საქართველოში არსებულ პოლიტიკურ რეალობას. ოპოზიციას მიაჩნია, რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში ასეთი მწვავე ევროპარლამენტში გამართული დებატები არასოდეს ყოფილა და ეს არის ფაქტი იმისა, რომ ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას საფრთხე ემუქრება. არსებულ ვითარებაში ოპოზიციას მიაჩნია, რომ გამოსავალი არის მხოლოდ ერთადერთი და ეს არის რიგ გარეშე საპარლამენტო არჩევნები და ამ არჩევნების გზით ხელისუფლების ცვლილება. Европа არის უკიდურესად შეშფოთებული საქართველოში არსებული პოლიტიკური კრიზისით და საკუთარ სტრატეგიულ ამოცანად მიაჩნია ამ კრიზისიდან გამოსავლის მოძებნაში ჩვენი ქვეყნისთვის ხელის შეწყობა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი. ძალიან კაფიო იყო გზავნილები, რაც შეეხება იმ ნაბიჯებს, რაც უნდა გადაიდგას იმისთვის, რომ ჩვენ მოუძებნოთ პოლიტიკური კრიზისიდან გამოსავალი. Იყო საუბარი როგორც პოლიტპატიმრების, ნიკა მელიას და გიორგი რურუას გათავისუფლების საკითხზე, ასევე იყო საუბარი იმაზე, რომ ახალი არჩევნები არის საბოლოოდ, სავარაუდოდ, ყველაზე საუკეთესო გზა ამ პოლიტიკური კრიზისის განსამუხტად. ევროპელმა პარლამენტარებმა თავიანთ გამოსვლებში აღნიშნეს ის, რომ არის ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი, ხაზი გაუსვეს პოლიტიკურ დევნას და პოლიტიკურ მართსაჯულებას და ერთმნიშვნელოვნად აღნიშნეს, რომ ამ კრიზისიდან გამოსავალი არის ახალი არჩევნები. ეს კიდევ ერთხელ მოწმობს იმას, რომ ევროპელი პარტნიორების მონაწილეობა კიდევ და კიდევ უფრო მეტად იზრდება და არ შესუსტება, როგორც ამას ქართული ოცნება იმედოვნებს. ზავლილი არის სულად ნათელი და ამბობს, რომ საქართველომ გადადგა ძალიან დიდი ნაბიჯი უკან გასული წლის 8 მარტის შეთანხმების შემდეგ, რაც რისკის ქვეშ აყენებს ქართულ დემოკრატიას და ზდის პოლიტიკურ პოლარიზაციას, რომელიც არ არის ჩვენი ქვეყნის საერთაშორისო ეროვნულ ინტერესებში.
Ассетия политикури шепасебеби Европарламентчи гамартул умцовес дебатебтан дакавширебит мегет кутром цин кидеверти сакванзо тарихия 16 марта гаимартеба ассоциирების საბჭოს ხდომა და ირაკლი ღარიბაშვილი ევროპელი პარტნიორების წინაშე უნდა წარდგეს კონკრეტული გეგმი თუ როგორ წარმოუდგენია მთავრობის მეთაურს ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანა. Თუმცა მანამდე საქართველოში ჩამოვა სავარაუდოდ კონკრეტული თარიღი ჯერჯერობით უცნობია ევროპული საბჭოს პრეზიდენტის წარმომადგენელი დანიელ Сонма, унда шиасрулос медиаторис роли сакартвелос хелисуфлебаса да оппозициас шорис мимдинаре молапарекебис процесши. Мадлоба, Кети Хидишели саубробда пирдапир етерши. Укусула демократис гзазе сарчоно системис реформеби сауцилеблоба да политикури кризисис страпа дадзлевис мнишнолоба. Европарламентчи сакартвелоши шекну политикур витаребазе цуаве дебатеби гаимарта. Европели депутатеби мхареб сурчавен эртадипован гамосавали чехидан. Исвода вадамдели арчонобиса да политпатимребис гатависуклебис шесахеб моцодебебис. Гамомстолта умравлесобам европули сабчос президентис мер политикури диалогис медиациис процессши спецзармумадгелис данишнас хари да гамоуцхаб. Хари да учира. Политикури кризисис дадзлевис ертерт гзад европарламентарепс вадамдели арчевнеби миачният. Эше тавазеба европарламентис трибунидан ерт дроулад рамдениме депутатма гаашгера. Сакартвелос демократиули укусулис гамо критикули шепасебеби дарбазидан титкмис ерти саатис ганмавлобаши исмода. 2019 წლის ივნისის შემდეგ თბილისიდან ძალზე ბევრ ცუცნობებს ვიღებთ. Ერთადერთი გამონაკლისი იყო გასული წლის 8 მარტის შეთანხმება ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის. Ცუდი ამბების კულმინაცია კი არჩევნების შემდგომ პერიოდში და ოპოზიციური პარტიის ოფისის დარბევის დროს, ასევე მისი ლიდერის თვითნებური დაკავების შემდეგ დადგა. Დიდი იმედი მაქვს პრეზიდენტ მიშელის მედიაციის და მხარს უჭერ მის სპეციალურ წარმომადგენელს. Ყველა ჩვენგანმა უნდა გამოვიჩინოთ დიდი ძალისხმევა დიალოგის მხარდასაჭერად, რომელმაც შესაძლოა ახალ ინკლუზიურ არჩევნებამდე მიგვიყვანოს. Შექმნილი კრიზისიდან გამოსავლის ძებნის ქვაკუთხედი ქართველი ხალხი უნდა იყოს. Მათ უნდა გადაწყვიტონ ბედი და თარიღი მომავალი არჩევნებისა. Ეს არჩევნები იქნება მხოლოდ სწრაფი და არა გრძელვადიანი გამოსავალი. Აბსოლუტურად ახალი საარჩევნო სისტემის გარეშე ჩვენ პოლიტიკური კრიზისის კვლავ დაბრუნებას ვიხილავთ. Პოლიტიკურ პრიორიტეტად უნდა იქცეს მართლმსაჯულების რეფორმა და ოპოზიციისთვის გაზრდილი საპარლამენტო ზედამხედველობა. Ორივე მავნე ჩრდილოვანმა აქტორმა, სააკაშვილმაც და ივანიშვილმაც უნდა შეწყვიტონ პროცესებში ჩარევა. Политикури ситуација ქვეყანაში სწრაფად გაუარესდა. Საჭიროა პოლიტიკურმა ლიდერებმა გადალახონ ეს კრიზისის სწრაფად და ერთად იპოვონ გრძელვადიანი გამოსავალი. Ეს გზა უნდა მოიცავდეს ამბიციურ საარჩევნო რეფორმას, ასევე კანონის უზენაესობასა და სასამართლო სისტემის რეფორმას, რომელიც მიმართული იქნება პოლიტიზირებულ მართლმსაჯულებაზე, ძალთა გადანაწილებას პარლამენტში საგამოძიებო კომისიის ფორმირების ჩათვლით და პოტენციურად ახალ არჩევნებსა და შემოდგომაზე თვითმმართველობის არჩევნების მზადებას. Европарламентарები გამოსვლების დროს განსაკუთრებულ აქცენტს აკეთებდნენ პოლიტიკური ჩიხიდან სწრაფად გამოსვლის მნიშვნელობაზე და დაპირისპირებულ მხარეებს კომპრომისის მიღწევისკენ მოუწოდებდნენ. Депутатებმა ისაუბრეს საარჩევნო სისტემის რეფორმისა და 8 მარტის შეთანხმების შესრულების აუცილებლობაზეც. Რამდენიმე დეპუტატმა ხელისუფლებას ღიად მოსთხოვა პოლიტპატიმრების გათავისუფლება. Სამწუხაროდ ერთი წლის შემდეგ საქართველო უფრო უარეს სიტუაციაშია ვიდრე აქამდე. Არ ვაპირებ ურთიერთბრალდებების პოლიტიკურ თამაშში მონაწილეობას. Უბრალოდ მოუწოდებ ორივე მხარეს დაიწყონ ნამდვილი ევროპელებივით მოქცევა, რომლებსაც ევროპული საზოგადოების წევრობა სურთ. Ვიმედოვნებ, რომ ჩვენ ქართველ მეგობრებს ესმით, რომ ეს არის ევროკავშირის უმაღლესი ჩართულობა მათი კრიზისის გადასაწყვეტად. მოუწოდებ ჩვენს ქართველ მეგობრებს არ ჩააგდონ ეს შესაძლებლობა. The 8th of March agreement happened almost 8 მარტის შეთანხმება ზუსტად 1 წლის წინ დიდხნიანი დაძაბულობის შემდეგ გაფორმდა. ახლა აქ ვართ 9 მარტს დაპირებებიდან 1 წლის შემდეგ და უარეს სიტუაციაში. გასულ წელს საქართველოს მოახერხა კრიზისიდან გამოსვლა, მიიღო საარჩევნო რეფორმა და ჩვენ იქ ვიყავით დავეხმარეთ. შეგვიძლია ისევ გავუწიოთ დახმარება, რომ საქართველოს დაუბრუნდეს თავის გზას. უზრუნველყოს საარჩევნო და მართლმსაჯულების სისტემების შემდგომი რეფორმირება. გაათავისუფლოს პოლიტიკური პატიმრები, ისეთები როგორიცაა გიორგი რურუა, რომლის გათავისუფლება უფლებაც დაპირებული იყო შეთანხმებით. Ამ ბატონი მელია. უფლება მიეცეს ხალხს აირჩიოს საკუთარი წარმომადგენელი ისეთი სამართლიანი სისტემით, რომელშიც ეჭვი არავის შეებარება. Მნიშვნელოვანია, რომ 6 პუნქტიანი გეგმა, რომელზეც პარტიები შეთანხმდნენ, სისტემატურად და ყოვლის მომცულად იქნა განხილული. შექმნილი კრიზისის გარდა ის ეხება ასევე საარჩევნო და სასამართლო რეფორმებსაც. Მნიშვნელოვანია, რომ პოლიტიკური უთანხმოებები გადაიჭრას დემოკრატიული საპარლამენტო დებატების ფორმატში.
Мовуцодепт мхареебс мулапаракебепши чартон самокалако сазугадоеба ром мохтес стори реформебис ганхорциелеба. Чвен унда вузрунелкот ром дауконеблив шецхдес политикур ниадагзе дапатимребеби да дауконеблив гаатавизуплон Ника Мелия. Еврокавшири унда дарцмундес ром эс сакитхеби тбилиси политикури дебатебис нацили икнеба. Საქართველოში შექმნილი პოლიტიკური ვითარების საკითხზე დებატები ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა საგარეო და უსაფრთხოების საკითხებში ჯოზეფ ბორელმა გახსნა. Მან იმედი გამოთქვა, რომ ერთ კვირაში ბრიუსელში საქართველო ევროკავშირის ასოცირების საბჭოზე პროგრესი ხილავენ. Полотвоების განმავლობაში პოლიტიკური ვითარება საქართველოში სერიოზული შეშფოთების საფუძველი გახდა. Ჩვენ მოვუწოდეთ როგორც ხელისუფლებას, ისე ოპოზიციას, იმოქმედონ თავშეკავებულად და პასუხისმგებლობით, რათა თავიდან აიცილონ შემდგომი ესკალაცია. Ჩვენ გვექნება შესაძლებლობა შევაფასოთ პროგრესი, როდესაც 16-მა არც ასოცირების საბჭოზე საქართველოს პრემიერ-მინისტრს შეხვდებით. Европарламентის პლენარულ სესიაზე უპრეცედენტო შემთხვევაც მოხდა. Დებატების დროს ელექტროენერგია გაითიშა. Შეწყვეტილი გამოსვლები დარბაზში დაახლოებით 15 წუთიანი პაუზის შემდეგ განახლდა.